საკრებულოს ოპოზიცია მერიას მიმართავს სიტი პარკთან ხელშეკრულება გაუქმოს და ჯარიმის თანხა 2017 წლის ბიუჯეტში გაითვალისწინოს. Რა პრეტენზიები აქვს ოპოზიციას კომპანიასთან? გიგლა თუმანიშვილი გვეტყვის. გიგლა, გისმენთ. Тя ხო დახნის წინ დასრულდა ბრიფინგი საკრებულოში და ოპოზიციის ნაწილმა მოსთხოვა მერიას, რომ ხელშეკრულება შეწყვიტოს კომპანია City Park-თან და ამის მიზეზი გახდა ის თანხები, რომელიც ალიკოელის საშუალებით დღეს გაავრცელა ამ ბრიფინგზე. საუბარია, რომ დაახლოებით ბოლო 2 წლის განმავლობაში კომპანია City Park-მა შემოსავლის სახით 62 მილიონი ლარი მიიღო, რაც შეეხება საკრებულოს ოპოზიციის კიდევ ერთ წევრს, რესპუბლიკური პარტიის წევრს დავით ზურაბიშვილს. მან თბილისის მერს ყველა ის დაპირება შეახსნა, რომელიც დავით ნარმა მერად არჩევამდე მისცა მოსახლეობას და ეს მოიცავდა City Park-თან მოსახლეობისთვის პრობლემების მოგვარებას. 2 წლის განმავლობაში თქვენ ხედავთ, რომ 62 მილიონი ლარი ამოიღო City Park-მა ჩვენი ჯიბეებიდან. აქედან 18 მილიონი გადაურიცხა თბილისის მერიას, დანარჩენი 43 მილიონი, ნუ ახლა დამრგვალებულად ვამბობ, თითქმის 44 მილიონი წაიღო სახლში. არც ერთი ავტოსადგომი არ აუშენებია. არც ერთი მანქანისტვის სადგომი არ შეუქმნია ქალაქში City Park-ს. თბილისის მერია უნდა გაწყვიტოს კონტრაქტი. ამის პირგანსამტეხლო უნდა გადავიხადოთ 25 მილიონი და მე მოუწოდებ თბილისის მერს, რომ ბიუჯეტში ეს 25 მილიონი ჩაიდოს. და ამის შემდეგ რათანღაც შემოვა, ყველაფერი უნდა მოხმარდეს პარკირების ინფრასტრუქტურის შექმნას. ყველას მხრიდან იყო ძალიან კაფიო დაპირება, რომ City Park-ის პრობლემას და ეს პრობლემა როა ქალაქისთვის. ყველა ვთანხმდებით ამაზე. მოევლებოდა, ან გადაიხედებოდა ხელშეკრულება, ან საერთოდ იქნებოდა ის გაშვებული, ან რაღაცა ეს კონსტრუქციაში იქნებოდა მიღებული აღარ გონიზიებები, რომ ეს პარკირების საკითხი მოგვარებულიყო ქალაქში და ეს საკითხი მოგვარებულიყო. გვახსოვთ თავიდან ის შემართებასაც თითქოს დაიწყო ამ მართულებით, დაიწყო ხელშეკრულების გადასინჯვაზე ლაპარაკი, დაიწყო ლაპარაკი ხელშეკრულების შეწყვეტაზე, დამთავრდა ეს ყველაფერი, როგორც დაიწყო ისევე მორჩა მოულოდნელად და იმის შემდეგ არაფერი არ შეცვლილა, არ იცვლება City Park-ის ტაქტიკა, ის არაფერს არ აკეთებს.